ეს ვაფშე წვრილი მარცვლებია, ბიჭო, რანაირია, ხო? ეს მახობელია. ეს მახობელია, აა? მახობელი, აჰა. ეს თურქეთში მასივებია ამის ნახე ის. მახობელას? ხო, ეს წარერა. ორი ცალი მოიტარე პალო. აი პარკი როა იქ არ არის. მახობელა შხამიანი მცენარეა. დიდი დოზა. მაგრამ გარკვეული რაოდენობა შერეული პურის ფქვილში იძლევა პურს მოლურჯო, დაახლოებით ასეთნაირი ყვავილების ბზარში ფერი გადაკრავს. არომატი აქვს არაჩვეულებრივი და განსაკუთრებით რაც ღირსება აქვს ამ საველა მცენარის თესლის შერევას, რომ პური მიიღება გამომცხვარი პური ფაფუკი, რბილი და ამ სირბილეს ინარჩუნებს დიდი ხნის განმავლობაში. ობი არ უჩნდება, აბა კახელი გლეხი შორს მიდიოდა სამუშაოდ. 10, 12 დღეს, 15 დღეს, ზოგჯერ ერთი თვის განმავლობაში ყოფნიდა ეს პური, რომელსაც დალბობა აღარ ჭირდებოდა, თავისუფლად შეიძლებოდა მისი ჭამა, არ მაგრდებოდა. ესე სირბილეს, ანუ სიფაფუკეს ინარჩუნებდა აი ამ მცენარის თესლის მეშვეობით, მახობელათი. ხორბალთან ერთად დათესილი სარეველას ახშობს და ხორბლის თანამგზავრია ერთი სიტყვით. და როგორც ჩანს, ისეთი თანამგზავრი, რომ ხორბალსაც არვნებს. მერე ის დავთიშე და ის რომელიც მჭირდებოდა ის კი გავამრავლე. ეს ნაჯვარია? ეგ ნაჯვარის მე თაობაა, მეორე თაობაა ნაჯვარი. მე რომელიც საინტერესო ჩემთვის იქ გავამრავლებ მე. ო, თეთრი ნიკა. ორი ფხა ხო აქვს და? ორი ფხა უნდა ქონდეს, კი. ხო, ესა. შენ ახლა ჩემზე უკვე თითით არსებობს მთის ძოლები, რომელსაც ორი ფხა იმასაც აქვს, მაგრამ ამას უფრო გრძელი აქვს თავთუნის ფხა. იმას მოკლე. ხო, თავთუნის სტილის ყვავილი. ხო. ეს არის დურუმი იქნება ეგ. დურუმია, ეს არის. ეგ დურუმი. ეს არის დაახლოებით შავფხა. ეს ის არის. ფართუხი არ არის. ეს თეთრი შავფხა არის მარნეულის არის. ხო. აფინე? აი, კარგია, კარგი ფორმაა. ეს არის კომპაქტუმი. ხო, კომპაქტუმი, ვიცი. ესეც 44. ეს იმიდან არის, რა ქვია, უფრო პირველის ის არის ეგ. თაობა არის. აქ მაქვს ეს ხომელი მქონდა ახლა ეს არ არის. ჩამოხვდი ბატონო პეტრე და თუ მოგწონთ რამდენიც გნებავთ. თუ გინდა სულ გაჩუქებ მთელ შეპვრას. არა მაქვს პრობლემა. სადღაც უნდა მქონდეს ზანდური. წელს მქონდა ბატონო პეტრე სამეგრელოდან ერთი თანამშრომელი მყავს, ჩამოიტანა დატოტვილი ფორმა იყო. მახას. მახას ახასიათებს. დატოტვილი ფორმა და დავთესე. ერთი თავთუნის ადგილზე ოთხი თავთუნია ამოსული. დამატებით. ხო, დამატებით თავთუნებია ეგ. მე ბატონო პეტრე არ ვნახავ, გუთანი არ მჭირდება და არც ვიბაჟო. სარეველას ნაკლები მაქვს, თანაც მე ანეულს ვტოვებ ოთხ წელიწადში ერთხელ აუცილებლად. ანეულს, ხო როგორ? ოთხჯერ, ხუთჯერ ვამუშავებ რომ სარეველა მოვსპო. და წელს ვინარჩუნებ ყველაზე მეტად..